მოგესალმებით, დღეს 4 შაბათია, ჩვენ დღეს ტრადიციულად ამ დღეს ხვდებით ერთმანეთს ამ ტალღაზე, საუბრობთ მედიცინაზე, საუბრობთ ჯანმრთელობაზე და დღევანდელი დღეც არ არის ამხრივ იშვიათი გამონაკლისი, მეტი დღეს ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროდ შეგვახვედრა დღევანდელმა ეთერმა. დღეს მოსმენელ გადაცემას თუ ახლა ვერ ახერხებ, თქვათ, გარკვეული მიზეზების გამო პირდაპირ ეთერში უსმინოთ რადიო ეთერის საშუალებით, თქვენ გაქვთ საშუალება Facebook-ზე ადევნოთ მას თვალი, თუმცა თუ სრულად გაცემის მოსმენას მაინც ვერ შეძლებთ, შეგიძლიათ ხვალ ჩვენი Facebook-ის, ჩვენი სოციალების, ჩვენი ვებგვერდის საშუალებით მოისმინოთ, ნახოთ ან წაიკითხოთ გადაცემა, ვთქვათ რა ფორმითაც თქვენთვის კომფორტულია. არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს დღეს, ძალიან მაღალი რანგის ექიმი და პროფესიონალი და დღეს ჩვენ საუბრობთ სეზონურ ალერგიებზე. საუბრობთ ამ თემაზე იმიტომ, რომ თქვენი მხრიდან ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა ამ თემაზე და სწორედ თქვენ ასევე ძალიან გაინტერესებდათ ჩვენ დღევანდელი რესპონდენტის აზრი ამ თემაზე. ამიტომ მოდით წარვადგენთ და შემდეგ დავიწყებ საუბარს მასთან. მაშასე, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი ქალტონი მაია თვა უკვე სტუდიაშია. მას მივესალმები და დიდ მადლობას ვეტყვი, რომ აი ამ ძალიან დატვირთული, თქვენი დატვირთული გრაფიკის მიუხედავად და დღეს არსებული, ვთქვათ, ეს პანდემიური სიტუაციის მიუხედავად, მოახერხეთ ჩვენთან გაცემაში მოსვლა. ქალტონ მაია, ასე დავაანონსე, სეზონური ალერგიები, ამაზე უნდა ვისაუბროთ და ძალიან ბევრი კითხვა შემოდიოდა. ამ თემაზე ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს. ფაქტია, სხვადასხვა მიმართულებით კითხები, მაგრამ ჯერ სულ თავიდან რომ დავიწყოთ და მოკლედ განმარტოთ მათთვის, ვისაც ბევრი კითხვა აქვს ამ თემაზე, საერთოდ რას წარმოადგენს, რა ტიპია ეს სეზონური ალერგია, რა ეტაპებს მოიცავს ალერგია, სეზონური ალერგია და რა არის მასზე ზემოქმედი ფაქტორები. აი ასე რომ დავიწყოთ. მადლობთ მოწვევისთვის, შეუდგეთ საქმეს. დიახ, დავიწყოთ. მცენარეული ალერგია ემყარება მცენარეთა ყვავილობის სეზონებს. კერძოდ, გაზაფხულის დადგომასთან ერთად ხდება ხემცენარეების ყვავილობა. და ხემცენარეების ეს მცენარეთა ყვავილის მარცვალი საკმაოდ დიდია ზომის. ის, როდესაც ხდება სასუნთქ სისტემაში, გასაოცრად საინტერესო სიმპტომს, ანუ ძლიერ ხველის რეფლექსს წარმოშობს. და ამიტომაც ხშირად პაციენტებს ამ ხველითი რეფლექსის გამო ეშლებათ რესპირაციულ ინფექციებში. ეხლა ვინაიდან პანდემია და შედარებით ადამიანები უფრო დაცულნი არიან ნიღბით სხვადასხვა ინფექციური დაავადებებისგან, უფრო მეტად უნდა ვივარაუდოთ ალერგია და მართლა ძალიან ბევრმა პაციენტმა უკვე ჩვენთან დაიწყო სვლა გაზაფხულის პირველივე რიცხვებიდან. უფრო მეტიც, არსებობს ზამთრის ალერგია, ამას ვეძახით winter allergy, რაც გარკვეული, ესე იგი, თავისი დაწყების ესეთი ზამთრის ბოლო პერიოდიდან თითქოს უცნაურად ჟღერს, რატომ ზამთრის ალერგია, როდესაც ჩვენ მცენარეებზე საუბრობთ და სეზონურ ალერგიაზე. ასეთი გვიანდელი ზამთრის და ადრე გაზაფხულის მცენარეთა ყვავილობაში მნიშვნელოვანი არის კვიპაროსი, რომელიც იწყებს აი ზუსტად ზამთრის ბოლოს და გაზაფხულის ადრეულ გაზაფხულზე ყვავილობას და ის მიეკუთვნება ძლიერი ალერგენული თვისებების მქონე ხემცენარეს. ის არ არის საქართველოსთვის ჩვეული, მისი ესე ვთქვათ, ნამდვილი მცენარეული ფლორის წარმომადგენელი, ის მერე მოხდა მისი შემოტანა და მას ახასიათებს ძალიან აგრესიული ალერგიული თვისებები. ძლიერი კონიუნქტივიტი, შესაძლებელია იყოს რინიტი, მაგრამ ეს სიმპტომები, რაც ეხება კვიპაროს, მაღალი ალერგენობით და მაღალი ამპლიტუდით, სიმპტომების მაღალი სიმძიმით, დიდი ინტენსივობის ხასიათება. ამიტომაც, როდესაც ადრეულ გაზაფხულზე ჩვენ ძირითადად ახლა თბილისებს საუბრობთ, იმიტომ რომ მცენარეები თავის ყველა რეგიონს თავისი მცენარეული საფარველი ახასიათებს. და კვიპაროსი საკმაოდ ფართოდ გავრცელდა დედაქალაქში, ხდება მათი ბევრი, ესე ვთქვათ, მათი საშუალებით გამწვანება, ის მაღალი კარგ სწრაფად იზრდება, რა თქმა უნდა, ის არის ჟანგბადის წყარო, მაგრამ მას ეს თვისებებიც ახასიათებს ალერგიული და სიმპტომებიც
პაციენტებს აქვთ. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ამ პერიოდში, ახლა ჩვენ მაინც გაზაფხულზე ვსაუბრობთ, ყვავის ხემცენარეები, სხვა მცენარეებიც. ჩვენ მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ჩვენ მოსახლეობას სისტემატიურად ყოველ კვირას ჩვენ Facebook-ზე ვამცნობთ ალერგოლოგიურ პროგნოზს. რას გულისხმობს ეს? რა მცენარე ყვავის რომელ პერიოდში? რომ ხელარი მისი ინტენსიობა. რათა როგორც პაციენტმა, ისე ექიმმა თადარიგი დაიჭიროს. პროგნოზი უფრო რთული რამ არის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ არამარტო მცენარეთა ყვავილობაზე ვსაუბრობთ, ამ მცენარეთა მარცვლის გავრცელებას ზემოქმედებს მეტეოროლოგიური თავისებურებები, წვიმა, წვიმის დროს მცენარეთა მარცვალი ილექება და სიმპტომები პაციენტებს ნაკლებად აქვთ. აი როგორც კი ქარი ამოვარდება, მათი სიმპტომები ბევრად უარესდება შესაბამისი მიზეზების გამო. ამიტომაც როდესაც პირველ ამიტომაც ალერგოლოგიური მცენარეული სეზონური პროგნოზის გასაკეთებლად პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ ჰაერში რომელი მცენარეთა მარცვალი არის წარმოდგენილი და რა ინტენსიობის და შემდგომ ეს ინფორმაცია უნდა იყოს გაანალიზებული მეტეოროლოგიურ თავისებურებებთან კონტექსში და ამ მონაცემებით შედგენილი არის თბილისში აი მცენარეთა ყვავილობის კალენდარი ჩვენი დაწესებულების მიერ ის ეფუძნება 5 წლის სტატისტიკურ ანალიზს და ამდენად ის არის სერიოზული შრომის საფუძველი და მასზე დაყრდნობით ხდება ალერგოლოგიური პროგნოზის გაკეთება. რა ხდება, აი თქვა, რა მონაცემია მოცემულ კვირაში, ანუ რა კონკრეტული რეკომენდაცია შეიძლება მეცეთ პაციენტებს. იმ პაციენტებს, რომლებსაც უკვე დადგენილი აქვს ალერგია კვიპაროსის მიმართ და ამის დადგენა რა თქმა უნდა შეიძლება და ჩვენ მერე შეიძლება ცალკე ვისაუბროთ თუ როგორ ხდება ამის დიაგნოსტიკა. მათთვის ეს პერიოდი არის უფრო საყურადღებო, იმიტომ რომ ამინდი კარგია მოცემული დღის თვალსაზრისით. მცენარეთ მათი ყვავილობის პიკია ამჟამად კვიპაროსის, მაღალი კონცენტრაციით ხდება ის ჰაერში და შესაბამისად გახშირდა იმ პაციენტების მოსვლა ჩვენთან, რომლებიც უჩივიან ცრემლდენას, ცხვირიდან გამონადენს, შესაძლებელია ყველაც იყოს, ანუ ინტენსიურად ხდება ალერგიული სიმპტომების წარმოჩენა. გარდა ამისა, ყვავილ საშუალო კონცენტრაციით არის წარმოდგენილი თელა და ვერხვი, რომლებიც ასევე თბილისის მიდამოებში ხვდება, თუმცა გარკვეულმა მცენარე ხემცენარემა დაამთავრა, ანუ თანდათან ხდება მათი ყვავილობის შემცირება და იმ ადამიანებს, რომელთაც თხილზე ჰქონდა თხილის მცენარეთა თხილის მარცვალზე აქვს ალერგია, იმათ ცოტა ამოისუნთქეს, იმიტომ რომ ახლა თბილისის პირობებში დაბალი კონცენტრაციით ხდება როგორც თხილის მარცვლები, ასევე სოკოვანი მცენარეების ალტერნარიისა და კლადოსპორიუმის სპორებიც. ესე იგი, ჩვენ მცენარეებს იმ გარემოში, სადაც რომელი მცენარის მარცვალი არის ჰაერში, როგორი სოკოების სპორებია გავრცელებული, ჩვენ შეგვიძლია პაციენტებს პროგნოზულად ვურჩიოთ, რომ აი ამ პერიოდში, როდესაც ქარიანი ამინდია, როდესაც ხელსაყრელი პირობები არის მცენარეთა მარცვლის გავრცელების, მათ განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ და პირველ რიგში ალბათ ყველაზე უპრიანია მიმართონ ექიმს, იმიტომ რომ როდესაც მათთვის უკვე ცნობილია დიაგნოზი, რაზე არიან ისინი ალერგიული, ამის მიხედვით ხდება მათი მომარაგება შესაბამისი მედიკამენტით და იმ რაოდენობით და იმ აღჭურვილობით, რომელიც შეიძლება იყოს როგორც დასალევი წამალი, ისე თვალში ჩასაწვეთებელი, ისე ცხვირისათვის საჭირო მედიკამენტი, რათა მათი შრომის უნარიანობა იყოს აბსოლუტურად ადეკვატური თანამედროვე დაძაბული ყოველდღიური სამუშაო რიტმისა. იმიტომ რომ ზოგჯერ მოსახლეობა არ იცის რა წამალი მიიღოს, თქვათ იცის რომ მას აქვს ალერგია და თქვათ დალია ნებისმიერი ანტიალერგიული წამალი. როგორც ხშირად ვაკეთებთ ხოლმე. როგორც ხშირად ხდება, თქვათ ვინმე მურჩია და ნუ ექიმის რეკომენდაციის გარეშე ის წამალს ღებულობს. აქ ახლა შეიძლება მოხდეს ორი ამბავი. ერთი ის რომ მან
თქვათ და მიიღო ისეთი მედიკამენტი, რომელსაც ახასიათებს ძილიანობა. ესეთი წამლებიც არის. ჩვენ კი სამედიცინო განათლების მქონე ექიმებმა ვიცით, რომ არსებობს სედატიური და არასედატიური მედიკამენტები, რომლებიც პირობითად იყოფა. პირობითად არა, ნუ ნამდვილად არის სედატიური და არასედატიური, მაგრამ არასედატიურ პრეპარატებს შორისაც არსებობს გარკვეული ინდივიდუალური დამოკიდებულება. ზოგიერთ პაციენტზე გარკვეული მედიკამენტი მეტნაკლებად იწვევს ამ პაციენტებში ძილიანობის განვითარებას და ეს არის მეტად მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ სამსახურის სამუშაო შესრულების დროს სიფხიზლის გასათვალისწინებლად, ასევე ტრანსპორტის და მითუმეტეს მანქანის ტარების შემთხვევაში. ამიტომ ხანდახან აი ესეთი თითქოს არასაშიში ქმედება პაციენტმა დალია წამალი, შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანის სერიოზული პრობლემების მომტანი და ამიტომაც სამედიცინო საზოგადოება აკრძალა სედატიური პრეპარატების მიცემა პაციენტებისათვის დღის განმავლობაში, როდესაც ისინი აი საქმიანობას აწარმოებენ და აფრთხილებენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პაციენტს, რომ მან არ თვითნებურად არ დალიოს მედიკამენტი, იმიტომ რომ შეიძლება ხიფაც გადაეყაროს. ქალთან მაია ჩაგეკითხებით თქვენის ნებართვით, აქ იყო ასეთი შეკითხვა და თქვენ ახსენეთ, რომ თქვა მცენარეები, რომელიც სხვადასხვა რეგიონში არის ხომ და მათ შორის თბილისის მაგალითი მოიყვანეთ, არის თუ არაო გამოსავალი ასე დროს ადგილ მდებარეობის შეცვლა, საცხოვრებლის შეცვლა? ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ მცენარეები სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა დროს ყვავის. მაგალითად მაღალმთიან რაიონებში უფრო გვიან იწყებს გარკვეული მცენარეები ყვავილობას და უფრო მეტიც, რაც თქვენ ძანეთ. ზოგიერთი მცენარე საერთოდ არ გვხვდება, აი მაგალითად თბილისში არ გვხვდება არყი. არყის ხე ის უფრო მაღალმთიან რაიონებში გვხვდება, აქ არ არის. ამიტომაც თუ ადამიანი ცხოვრობს ევროპაში, ან თქვა რუსეთში, ან ევროპაში ძალიან გავრცელებული არის არყის ხე და მათ აი ამ პერიოდში აქ გაზაფხულის პერიოდში აქ სერიოზული ჩივილი, აი რინოკონიუნქტივიტის, სპაზმის, შეიძლება კანისხრივი გამოვლინება იყოს, დიდ შვებას ნახულობენ თუ ჩამოვლენ თბილისში. და ჩვენ ვიცით ბევრი ასეთი ოჯახი, რომელიც აი ესეთ გამოექცევა ხოლმე ბრჭყალებში ამ მცენარეულ ალერგიას. აი ახლა თქვენ კარგი კითხვა მომეცით, იმიტომ რომ სხვა გამოსავალიც არსებობს. მაგალითად, ჩვენ ბავშვებს აქვთ ხშირად მცენარეული ალერგია, მაგალითად ბალახებზე, მარცვლოვნებზე, რომლებიც ხე მცენარეების შემდგომ იწყებენ ყვავილობას. თუ ჩვენ ხეებზე, რომელზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ყვავის გაზაფხულიდან, ანუ ზამთრის მიწურულიდან, თქვა გაზაფხულის სადღაც აპრილის მიწურულს, ზოგი მაისამდე გრძელდება, მაისის ბოლოს, აპრილის და ივნისის დასაწყისში, უბრალოდ აპრილის ბოლოდან აი მაისის პერიოდში, ივნისაც ეს მოიცავს, არის ხე ბალახების ყვავილობა და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ამ ბალახებზე და მარცვლოვნებზე. აი ამ ივნისში უკვე არ დადაგებიც აქვთ ხოლმე ბავშვებს და ხშირად მშობლებს მიყავთ ზღვაზე. იმიტომ რომ ზღვის სანაპირო ამ შემთხვევაში არის საშველი გამოსავალი, იმიტომ რომ ზღვის დიდი მასივი შესაბამისად გამორიცხავს იმ მცენარეების სიმრავლეს, რომელზედაც შეიძლება ჩვენს პაციენტებს ჰქონდეთ ალერგია. ესეთი გაქცევის საშუალება არის ივნისშიც, ივლისშიც და ალბათ განსაკუთრებით აგვისტოშიც, იმიტომ რომ აგვისტოში ასევე სერიოზული ალერგიის მიზეზი შეიძლება გახდეს ისეთი ძლიერი ალერგენული თვისებების მქონე სარეველა მცენარეები, როგორიც არის ამბროზია და ავშანი. განსაკუთრებით საქართველოში დიდი ტერიტორიები უჭირავს ამბროზიას. ის განსაკუთრებით მისი გავრცელების ენდემიური კერა არის ლაგოდეხის რაიონი. მაგრამ სხვა ადგილებშიც ვერ განხდება, მაგალითად იმერეთში, კახეთში.
და ძალიან შეწუხებულია მოსახლეობა, იმიტომ რომ ამბროზი არის ძლიერი ალერგენი. ბევრ ადამიანს აწუხებს, საკმაოდ რთული ასთმა შეიძლება გამითარდეს, თვალები, ზურდო, ცემინება, კანის მხრივი გამოვლინება და აქ კიდე გვინდა ვთქვა, ისეთი შემთხვევაც ჰქონდა ჩვენს პაციენტს, როდესაც ის უნებურად მოხვდა ისეთ მინდორზე, სადაც უამრავი ამბროზია ყვაოდა და აი სწორედ გონების დაკარგვა მოხდა, ისეთი ძლიერი კონცენტრაცია იყო აი ამ ალერგენების და აი წარმოიდგინეთ, წნების ვარდნაც გამითარდა. კიდე კაი პაციენტი მარტო არ იყო და მას უშველეს და მერე მოგმართა, რომ აი ამ მას რა თქმა უნდა შესაბამისი დიაგნოსტიკა ჩაუტარდა და ალბათ თქვენ მკურნალობასაც მეტყვით და დიახ, კითხავთ, ნამდვილად კითხავთ მკურნალობას, დიახ. და იცით რა, მინდა გამოვყოს სამი ძირითადი კითხვა, რომელიც ბევრჯერ დაისვა და ამაზე მინდა ძალიან რომ კითხოთ. პირველი რაც პრაქტიკულად ყველა კითხვა შეჟღერდა, ეს იყო მწვავე და შემაწუხებელი ყველა, რომელსაც აღმოჩნდა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი ვერ არჩევს თქვათ იმ ხელისგან, რომელიც თან ახლავს ხოლმე და ხშირად გრძელდება მოყვება ვირუსულ ინფექციებს და ნუ არიან ადამიანები, ვისაც ეს ყველა უგრძელდება და ვინც მიდრეკილი ამისკენ, მაგრამ არ არის ეს გამომწვევი თქვათ ალერგიების მიერ. თუმცა არსებობს ასეთი ჩვევა ჩვენს ქვეყანაში, რომ ყველას, რომელიც გვიგრძელდება ალერგიულს ვეძახით და ის შეიძლება სულაც არ იყოს ალერგიული. ყველაზე მექნება თქვენთან შეკითხვა, ქალტონო მაია, რას ნიშნავს ალერგიული ხოლა, როგორი ტიპის ხოლა ის, რითი განსხვავდება თქვათ იმ ხოლისგან, რომელიც არ არის ალერგიული და უბრალოდ მოყვება ვირუსს და რაღაც პერიოდის მერე გადის. კიდევ ერთი კითხვა ვღოთ, ამას ოდნავ მოგვიანებით, უბრალოდ ვაანონსებ, ეხებოდა ცხადია და ალბათ არ გაგეკურდებათ ალერგიულ რინიტს, ადამიანები ამბობდნენ, რომ ასე დროს არსებობს თუ არა რაიმე ტიპის გამოსავალი ან სამომავლოდ იმის პერსპექტივა არის, ოდესმე გაქრება ჩვენი ცხოვრებიდან. და კიდევ ერთი საინტერესო კითხვა მომეჩვენა მე და იყო არაერთი ასეთი, ეხებოდა იმას, შეიძლება თუ არა თქვათ მცენარეული ალერგია დაეჯახოს კვებით ალერგიას, ანუ ერთიც იყოს და მეორეც ან რაღაცა ჯვარედინი ეფექტი მისცეს ერთმა მეორესთან. მოდი დავიწყოთ ხელით, რახან ხელა იყო ასეთი წამყვანი. დიახ. რა თქმა უნდა, ხელა არის სიმპტომი, რომლის საფუძველი შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზი. და თქვენ კარგად ახსენეთ, რომ შეიძლება იყოს ეს ინფექცია, პოსტინფექციის მდგომარეობა. ეხლა ჩვენთან ბევრი პაციენტი მოდის, რომელმაც გადაიტანა COVID-ი და ესეც შესაძლებელია პოსტვირუსული ხელა იყოს დარჩენილი, ნებისმიერ როგორც ნებისმიერი სხვა ვირუსული ინფექციის შემდგომ. ბევრი პაციენტი არის, რომელსაც აქვს ხელა გასტროეზოფაგალური რეფლუქსის გამო. კერძოდ, როდესაც კუჭის არასრული, მარტივად რომ ვთქვა, კუჭის შესავალის არასრული დაკეტვის გამო ხდება სიმჟავის ამოტყორცნა ორგანიზმში, საღლაბავში, და ის რეფლექსურად იწვევს ხვლის გამითარებას. და ესეც ხანდახან ალერგიად არის მიჩნეული და ზოგჯერ ადამიანი მოდის და მას გონია, რომ ეს ასთმა აქვს და აღარ მოგახსენებ დიფერენცირება როგორ შეიძლება გააკეთოს. რა თქმა უნდა, ხვლის არსებობს გარკვეული სხვადასხვა სტრუქტურული თავისებურებები, როდესაც შეიძლება იყოს უცხო სხეული და უეცრად განვითარებული ხოლა, მას არაფერი წინ არ უძღოდა. ამიტომ დიფერენცირება, ეს როგორი ტიპის ხოლა, უცხო სხეულია ან თუ ახლა მართა ყველა ჯვარი წერია იქნებ რაღაცა ონკოლოგიური თემარი, ან მიზეზი ხოლის არის მრავალი. როგორ გამოვარჩიოთ, რასაც თქვენ მე მეკითხებით, ალერგია აი ამ ხელისაგან. ალერგია, ეს არის ორგანიზმის რეაქცია გარკვეულ ალერგენზე. იმ ალერგენზე, რომელიც უმრავლეს შემთხვევაში ადამიანებისათვის არის მისაღები, მაგრამ მოცემულ კონკრეტულ ადამიანში ის იწვევს ჰიპერმგრძნობელობას, ანუ მომატებულ რეაქტიულობას. ხშირად ეს და რადგან ის ალერგია და მას მიზეზი აქვს, მას აქვს გარკვეული წესები. კერძოდ, ალერგენთან კონტაქტის დროს ხდება აი ამ ხოლის გამითარება. მას აქვს ეს ხოლა სპაზმური ხასიათის არის. ნიშანდობლივია, რომ ალერგენის მოშორების შემთხვევაში ეს ხოლა გადის. აქედან გამომდინარე, აი თუ მაგალითად მედიკამენტის დახმარების გარეშე, ქალტონ მაია, იცით რა არის? შეიძლება ეს იყოს მედიკამენტის გარეშეც, მაგრამ ხანდახან არის, რომ ეს არის ისეთი სერიოზული პრობლემა, რომელიც
შეიძლება იმდენად ინტენსიურად იყოს გამოხატული, რომ მას გარკვეული სხვა გამოკვლევები დასჭირდეს და თუნდაც მედიკამენტური ჩარევა. მაგრამ მარტივად რომ ვთქვათ, უმრავლეს შემთხვევაში დასაწყისში როგორც ეს იწყება, აი მაგალითად მოხდა დილას მცენარეულ ალერგიაზე ვსაუბრობთ, გამოვიდა პაციენტი სახლში, ძალიან კარგად იყო, არც ახველებდა არაფერი, არც იწყე ქონდა, არც სურდო ქონდა, არაფერი. გამოვიდა გარეთ, აი მოხდა გარე სივრცეში, ხედავს თაგარამზე არის და იმწუჩივა დაეწყო ხველა სურდო ცებინება. რაზე უნდა ვიფიქროთ? შემოვიდა ისევ სახლში და მასე სიმპტომები არ აქვს. ანუ სალსახად ჩანს კავშირი, რომ ადამიანს ხველა ან რაიმე ალერგიული სიმპტომი, სურდო ცემინება ემართება გარეთ და ეს მისი გარეთ გასვლა უკავშირდება აქ მზიან ამინდს, ძლიერდება ქარში, წვიმიან ამინდში ეს ხველა გადის, სურდო გადის. რეალურად იბადება ესეთი შთაბეჭდილება, რომ პაციენტი კარ გარეთა ალერგენზე რეაგირებს, კარ გარეთა სიტყვას ვთქვათ ფაქტორზე, რომელიც უნდა დავადასტუროთ, ნამდვილად არის ეს ალერგენი თუ არა. მაგალითად პირიქით, ამ შემთხვევაში ეჩს ვადებს, რომ პაციენტს აქვს ალერგია ცენარეული, იმიტომ რომ გარკვეულ სეზონზე აღმოცენდა და ნუ თქვათ გარკვეულ პერიოდში გაიარა. უფრო ხშირად პაციენტებს მერე ხვდებიან. შეიძლება ერთი წელი ისეც იყოს, რომ აიცით მე სულ გაციებული მეგონა ჩემი თავი, იმიტომ რომ სულ მახველებდა მახველებდა და აი გავიდა წელი და მივხვდი, რომ აი ზაფხულის პერიოდში მქონია, გადავიდა ის ჩემი ზაფხული, გადავიდა ის ჩემი გაზაფხული და მე ყველანაირი სიმპტომი გამივიდა და დაიწყო ისევ ახალი სეზონი და მაგ. ანუ კავშირი დროსთან, კავშირი გარემოსთან და ამავე დროს სრული განკურნება ან ნაწილობრივი გაუმჯობესება მაინც, როდესაც ადამიანი გამღიზიანებელ შორდება. აქ ახლა ერთი ფაქტორი მინდა გამახსენდა და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურ ფაქტორებსაც. მაგალითად ჩვენ ვთქვით ამბროზია. ამბროზია არის ძლიერი ალერგია, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ადამიანი იმდენად მაში იმდენად დიდი შიშია მცენარის, რომელზედაც მან ნამდვილად იცის, რომ ალერგია აქვს, რომ ხანდახან ყოფილა, რომ ასეთ ექსპერიმენტებს აკეთებენ, რომ დაანახავენ მულიარს, რომელიც ნამდვილად მცენარე კი არ არის, ისეთი ტყუილი მცენარე, და ადამიანი ცუდად ხდება, იმიტომ რომ ამ ფსიქოლოგიურ ფაქტორებსაც აქვს მნიშვნელობა. ასეა თუ ისი ალერგენის სადიაგნოსტიკო კრიტერიუმი არის კონტაქტი ალერგენთან, ელიმინაციის, ანუ ალერგენის მოშორების ეფექტი. და რაც მთავარია, პაციენტი დიაგნოსტიკა. ჩვენ ხომ შეიძლება სუბიექტურად შეგვეშალოს, მაგრამ უნდა მოვახდინოთ მისი დიფერენცირება. ალერგიისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომი არის ქავილი. აი, როდესაც აი ასე ეძახიან ალერგიული სალუტი, ალერგიული სალამე ბავშვებს, რომელსაც აქვს ალერგია მცენარეული, ან თუნდაც მტვრისმიერი ალერგია, ძალიან ხშირად აი ცხვირს უიქავებენ და აი ესეთი ხელით ხდება ხოლმე, აი ესეთი იმდენად აწუხეთ ეს სურდო და ცემინება. ამიტომ ქავილი ხოლმე სხვათაშორის ხოლმესთან დაკავშირებით ასევე შეგვიძლია ვთქვათ სასის ქავილი, ელის ქავილი. ეს ქავილი სიმპტომი ძალიან დამახასიათებელი ალერგიისთვის. და გარდა ამ სიმპტომებისა, რომელსაც ჩვენ ვეუბნებით, რომ აი ამითან კონტაქტი, სახში, მაგალითად მეორე მხარე ვთქვათ, ჩვენ თქვით კარგარეთ ალერგენები, გარემოსთან კონტაქტი და მოშორება და სიმპტომების გასვლა. ახლა სახლის ალერგენები, კარში და ალერგენები რომელია? ახლა სეზონური მართალი არ არის, მაგრამ აი სეზონური ნაწილობრივ შეიძლება ვთქვათ ოთახის ტრის ალერგიაზე იმ გაგებით ბჭყალებში, რომ ის უფრო ხშირად დახურულ სივრცეში ხდება ზამთრისა და ვთქვათ ზვიანი შემოდგომა და ზამთარი. ასევე სხვათაშორის ტრის ტკიპები, რომლებიც არის ალერგიის ძირითადი მიზეზი, გამრავლებას თებერვლის ბოლოს იწყებენ და ამიტომ სურდო ცემინება სახლის პირობებში შეიძლება ჰქონდეს პაციენტს მაშინ, როდესაც გამოდის გარეთ და ბევრად კარგად გრძნობს თავს, იმიტომ რომ მას ეს მტვრისმიერი ალერგია სახლში აწუხებს. სუფთა ჰაერზე მისი მდგომარეობა საგრძნობლად უმჯობესდება და მტვრისმიერი ალერგიის ხველა, რაც თქვენ თქვით, ძალიან ხშირად გამთენი ის არის. და რატომ? იმიტომ რომ ხშირად ეს ძირითადი წყარო მტვრის ტკიპების არის საწოლი მოწყობილობა, რომ ღამე ხო გძინავში და ჩვენი სხეულით ვათფობთ როგორც თერმოსტატი აი ამ ოთახის ტრის ტკიპებს, რომელიც შეიძლება საწოლ მოწყობილობაში მეტ ნაკლებად იყოს, მაგრამ ალერგიული ადამიანი ამაზე რეაგირებს და
აი, მაგრამ თემის ეცება ხოლა. ხოლა ეცება, შეიძლება არა მარტო ხოლა იყოს, არამედ რომ ესეთი სულ ხუთვის გაგზა ესა. ხოლა ეს ერთ-ერთი სიმპტომია, მაგრამ შეიძლება იყოს სულ ხუთვა, სუნთქვის უკმარისობა და ასე შემდეგ, რაც უფრო რთულ თემასთან გვექნება საუბარი. ერთიც ალბათ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, მართალია სეზონურ ალერგიაზებს საუბრობთ, მაგრამ ძალიან გახშირდა ჩვენს მოსახლეობაში შინაური ცხოვრებისადმი ზრუნვა, რაც ბუნებრივია, ძალიან კარგია. მაგრამ მეორეს მხრივ, აქ უნდა აუცილებლად აღვნიშნოთ კატის ალერგენის მაღალი ალერგენობა. კერძოდ, კატის ალერგენი ასთმოგენურია და ცნობილია, რომ კატის ალერგენის მიერ ძალიან ხშირად, ძალიან მრავალ შემთხვევაში ადგილი აქვს ასთმური სიმპტომების პროვოცირებას. ძაღლის ალერგენი ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, აგრესიული და ვერ გეტყვით რამდენი, აი ძალიან დიდი რაოდენობა ყავს პაციენტებისა, რომელთაც ოჯახებში არის ბრონქული ასთმა და ძალიან დრამატული სიტუაცია იქნება, იმიტომ რომ უყვართ უკვე ცხოველი და ძნელია განშორება. ამიტომ იმ მშობლების აყურადღებოთ, რომელიც ჩვენ გვისმენს, ალბათ უნდა ასე მოგწალებით ვურჩიოთ, რომ თუ ისინი აპირებენ ცხოველის მოყვანას სახლში, ალბათ სასურველია წინასწარ მოხდეს ამისი შემოწმება, ასე იქცევა ძალიან ბევრი ოჯახი, რომელთაც ალერგიული ბავშვები ყავთ. ახლა იქ სადაც არავინ ალერგიული არ არის, ალბათობა, რომ ალერგია დაემართოს ადამიანს, მინიმალურია, მაგრამ არა გამორიცხული. ახლა ამას წინათაც ყავდა პაციენტი, რომელთაც ალერგია არ ჰქონდათ და არც არანაირი სიმპტომი და დროთა მანძილზე მოხდა ესეთი სენსიბილიზაციის განვითარება. ამიტომ ყოველთვის პროგნოზირება ძნელია, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში, თუ ეს ოჯახი არა ალერგიულია, ნაკლები პრობლემაა. მაგრამ იქ, სადაც დატვირთულია ოჯახური ანამნეზი და ბავშვიც ზოგადად, მართალია არ არის კატის მიმართ ამჟამად ალერგიული, მაგრამ ზოგადად ალერგიულია. ეს ალერგია არის ადამიანის თვისება, ხაცა ახალ-ახალი ალერგენები მიიწეპოს. და ამიტომაც საფრთხილოა ასეთ ოჯახში ცხოველის არსებობა. ერთი შეიძლება ვთქვათ, რომ არის კვლევები საერთაშორისო, სადაც არის ნაჩვენები, რომ თუ ბავშვი იზრდება აი ეს გარკვეულ ფერმულ, ანუ სოფლის გარემოში და მას ეს ცხოველები მის გარემოს ქმნის არა შემდგომ გარკვეული ასაკის მერე, არამედ თავიდანვე, დაბადებისთანავე, აი დაბადებისთანავე ცხოველების არსებობა შეიძლება არ გამოიწვიოს ალერგიის განვითარება და პირიქით მას გარკვეული დამცავი ეფექტი ქონდეს. ამიტომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ ინდივიდუალურად უნდა მოხდეს ამ საკითხის გარჩევა. რა არის საშველი, როცა ადამიანს აქვს აი ასეთი ტიპის შემაწუხებელი სიმპტომები, თქვენ ახსენეთ, რომ ის უნარიანი რო იყოს ადამიანი, აუცილებელიაო, რა თქმა უნდა. აი რა თქმა უნდა, დაიძინოს იმიტომ, რომ როგორც სიფხიზლე სჭირდება, ისევე ძილი. და აღმოჩნდა, რომ როდესაც შეისწავლეს რინიტის მქონე პაციენტების ელექტროენცეფალოგრამა ძილის დროს, დარღვევ სერიოზული პრობლემები იყო, ასე რომ ისიც არის, იცით, ცნობილი კვლევების შედეგად, რომ ბავშვები, რომელთაც აწუხებთ რინიტი, ეროვნულ გამოცდებს უფრო ცუდი ნიშნებით ამთავრებენ, თუ მათ იმ პერიოდში აქვთ რინიტის გამწვავებული მდგომარეობა. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ადამიანის აი ცხვირის ფუნქციას რამხელა დიდი მნიშვნელობა აქვს მისი ნორმალური ცხოველმყოფელობისათვის და მისი საქმიანობისთვის. თქვენ ძანეთ, რომ აი როგორ ვუშველოთ, ყოველი შველა სწორი დამოკიდებულია პირველ რიგში სწორ დიაგნოსტიკაზე და კარგ ექიმზე, ქოთანა. არამარტო ექიმზე, ექიმისა და პაციენტის თანამშრომლობაზე. ორივე მხარეა, ხო იცით, სიტყვას გამგონი სჭირდება და შემსრულებელიც, ასე რომ ერთის მხრივ ექიმმა უნდა ძალიან დიდი პასუხისმგებლობითა და მოთმინებით იტვირთოს მისი მოვალეობა და რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს პირველ რიგში გულშემატკივარი თავისი პაციენტის, როგორი პაციენტიც არ იქნება, რთული მძიმე თუ რთული ხასიათის, თუ რთული ცხოვრების პირობების, ყველაფერი მისაღებია. ჩვენ არ ვირჩევთ
ასე ვთქვათ, პაციენტი ირჩევს ექიმს, ექიმი ვალდებულია, რომ მას მაქსიმალური დახმარება. ოი, მადლობა ამ დამოკიდებულებისთვის, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი ექიმისთვის, რომ გაითვალისწინონ, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს მძიმე მაგალითები ექიმებთან ურთიერთობის. იცი, ძალიან მომწონს ავიცენას აქვს, რომ არ არსებობს უიმედო პაციენტი, არსებობს უიმედო ექიმიო. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ პაციენტი მოხდეს ოპტიმისტ ექიმთან და მასთან ერთად ხნეთ შეუდგეს ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არ არსებობს პრობლემა, როგორიც არ უნდა იყოს, მას ყოველთვის აქვს გამოსავალი. მთავარია ჩვენ ამ გამოსავალს შევხედოთ სხვადასხვა მხრიდან, არა ხანდახან ძალიან პირდაპირ ხაზოვნად, არამედ ყველა სხვა საშუალებით, რომლითაც შეიძლება ყველაზე უფრო რაციონალური და სწორი გადაწყვეტილება ერთად მივიღოთ პაციენტთან, იმიტომ რომ პაციენტიც უნდა იყოს მიმღები და თუ პაციენტმა არ იცის თავისი დაავადების თავის ებურებები, რატომ ენიშნება მას წამალი, ანუ ის არ არის ნამდვილი თანამონაწილე მისი განკურნების, ისე ძალიან ძნელია, იმიტომ რომ თუ მას არ ესმის ალბათ მისთვის რთული წარმოსადგენი, რატომ უნდა დალიოს წამალი, რამდენი ხანი უნდა დალიოს. პაციენტის გათვითცნობიერებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და სწორედ ამას ემსახურება თქვენი საქმიანობა და დიდი მადლობა, იმიტომ რომ აი მედიის როლი პაციენტების განათლებაში არის უდიდესი და ისინი ყოველთვის მადლიერნი არიან თქვენი. ეხლა რაც შეეხება დიაგნოსტიკას, რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის სიმპტომების აღნიშვნა და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მე ექიმებს მოუწოდებ, რომ საკმაოდ დრო დაუთმონ პაციენტის გამოკითხვას, იმიტომ რომ ხანდახან პატარა ნიუანს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დიაგნოზის დასადგენად. ну аллергенები, რასთან აქვს კონტაქტი, როდის ეწება ეს სურდო, რა აძლიერებს, თქვენ თქვით რომ რა ფაქტორებია, რომელიც შეიძლება იყოს გამოუარესებელი ან პირიქით კეთილსაიმედოდ მოქმედებდეს. პირველი კეთილსაიმედო თვისება ალერგოლოგია, ალერგოლოგიაში ეს არის ალერგენისგან მოშორება, ანუ მოახერხო იმისი, ასე ვთქვათ, დადგენა, რომ რამდენად რომელიმე კონკრეტული ალერგენი მისთვის ქმნის პრობლემას. მეორე, აი თუნდაც მაგალითად ახლა მინდა მოვიყვანო თუთიყუში. მე ჩვენ პაციენტი ყავს, რომელსაც ჰქონდა დაეწყო ასთმური შეტევები, ვერ მიხვდნენ. სახში ყავდა თუთიყუში და რაღაც მომენტში ძალიან ძიმე იყო. ძიმეთ იყო ეს პაციენტი, დაუნიშნა ჩვენ ბევრი წამალი და მე შემოგვითხალა, რომ განვიკურნე, დიდი მადლობა, მაგრამ რეალურად რა მოხდა? მოხდა ის, რომ ის სხვა ვინაში გადავიდა და თუთიყუში თან არ ყავდა. გარგვეული ხნის მერე დაუბრუნდა იმ სახლს, სადაც თუთიყუშები იყო, ანუ მშობლების სახლს, და მას დაეწყო ძლიერი ისევ ასთმური შეტევები და მან წარმოშვა, აი რატომ ამ ხანდახან პაციენტი თვითონ გიკარნახებს. მას დაებადა კითხვა, რომ რაღაცნაირად ისევ ცუდად გახდა, თან საგრძნობლად ცუდად. როდესაც ჩვენ გავაკეთეთ დიაგნოსტიკა, ყველანაირი ბუმბული შევამოწმეთ, მტვერი, ბალახები, ყველა ალერგენი, იმიტომ რომ რა იცი, იქნებ პაციენტი არ ამბობს, პაციენტის ეჭვი კი აქვს, მაგრამ ვალდებული ხარ ყველა შესაძლო ალერგენი შეამოწმო, განსაკუთრებით კარში და იმიტომ რომ ამ სახლის პირობებში ხდებოდა მისი ასთმური შეტევების განვითარება. არა ბაძე, არა გეძე, არა ქათმის ბუმბულზე, აი იყო პოზიტიური, მარტო ერთადერთი ალერგენი იყო დამნაშავე, ეს იყო თუთიყუშის ბუმბული და ამ თუთიყუშების გაჩუქება ოჯახში მოიტანა დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ არანაირი წამალი არ დაშირდა პაციენტს. ამიტომ ხანდახან ალერგენის იდენტიფიცირება არის საკმარისი იმისთვის, რომ პაციენტს არანაირი ზედმეტი წამალი არ დაჭირდეს, თუ ეს ალერგენი შეიძლება მოშორებული იყოს. მაგრამ როგორც მაგალითი მოგიყვანეთ დიაგნოსტიკას, არა მარტო სიტყვიერი მნიშვნელობა აქვს, არამედ რა თქმა უნდა პირველ რიგში ობიექტური შემოწმება და ეს შეიძლება გააკეთდეს კანის ალერგოლოგიური სინჯებით, ტესტირებით. როდესაც ალერგი სხვადასხვა მცენარეული, საყოფაცხოვრებო ალერგენების, სოკოვანი ალერგენების, საკვები ალერგენების მიმართ შეიძლება კანზე მოხდეს პრიკ ტესტირება, ანუ შემოწმდება კანის რეაქტიულობა, სწორედ არ მუშაობს თუ არა კანი, ანუ ადამიანის კანის რეაქტიულობა შეიძლება შეიცვალოს წამლების ზემოქმედებით, ხანდახან ავადმყოფობის ზემოქმედებით და უნდა შემოწმდეს პირველ რიგში, რომ ის იყოს უნდა იყოს ჯანმრთელი, კანი სწორედ მუშაობდეს, ანუ მისი რეაქტიულობა კანისა იყოს სწორი და მე
მერე სხვადასხვა ალერგენები ნელ-ნელად წვეთების სახით დაიტანება ხელზე, წინამხარზე ხდება ინდივიდუალური თითო პატარა ლანცეტით, რომელსაც პაწაწინა ცხვირი აქვს, ბევრად უფრო პატარა ვიდრე სკარიფიკატორს, და ხდება ესეთი ჩხველეტა. Prik testi titeul tsvetze, romozedats aris motavsebuli svadasva alergeni, magram ratkomaunda isini aris, rom ar moxtes kontaminatsia, sva ai es lancetebi ari individualuri da qovel tskhletis tros akhali lanceti unda gamoviqenot. Mere gavashrobt am tsvetebs, davadet sashrob khalts da velodebit 15-20 tsuti da 15-20 tsutis mere tken uke pirlo shegilia dasva diagnozi patsienti aris tu ara romelime alergenis mimart. დღეს გახდა ცუდად ქალბატონი, ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც ძალიან წუხდა, რომ აი სურდომაქ ვერ მოვირჩინე, ძალიან ცუდად ვარ და ეს ის შემთხვევა იყო, როდესაც თავიდან ეს მისი სურდო მიჩნეული იყო ინფექციურ პათოლოგიად, მან გარკვეული წამლები მიიღო და მისი ესე ვთქვათ მოწესრიგება იმდენად ვერ მოხდა, რამდენიც რამოლოდინის პაციენტს ჰქონდა და ის მეუბნებოდა, იციტო მე მეეჭვება, რომ მე უფრო ალერგია მაქო და არ გათავდაო ეს, აი ინფექცია ხომ უნდა ჩამთავრებულიყო და პაციენტი მართალი აღმოჩნდა, ჩაუტარა ტესტირება, ის იყო ალერგიული ტრის მიმართ და გარკვეული ბალახებისა და მარცვლოვნების მიმართ. Да, ну, შესაბამისად წამალი დაუნიშნე და ვფიქრობთ, რომ ეს უკვე სხვა ტაქტიკაა, როდესაც ალერგენთან გვაქვს საქმე. ესე იგი, შეიძლება ალერგიის დიაგნოსტიკა კანის ინჯებით, მაგრამ არიან პაციენტები, რომლებიც შეიძლება ახლა უკვე ანტიალერგიულ წამალს ვამენ სეზონური, ანუ მცენარეული ალერგიის გამო და ამბობენ, რომ რა აზრი აქვს ახლა, რომ მივიდა, ხომ მაინც ვერ გამიკეთებენ სინჯი და ესე არ არის. თუ პაციენტს გამწავება აქვს, ის წამალს ღებულობს, ამ შემთხვევაში შეიძლება აღებულ იქნას მისი სისხლი და სისხლის ანალიზის მიხედვით დადგინდეს, რომელ მცენარეზე აქვს მას ალერგია, რომელ საკვებზე აქვს და ასე შემდეგ. ასე რომ დიაგნოსტიკა შეიძლება იყოს თვითონ უშუალოდ კანზე და მეორე შეიძლება სისხლის მოხდეს დიაგნოსტიკა. და აქაც ალბათ თქვენ მკითხეთ კიდეც, რომ არსებობს თუ არა გარკვეული კავშირი სეზონურ ალერგიასთან, რომელსაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ხათ იგივე გაზაფხულია თუ ზაფხული თუ შემოდგომა, ამ მცენარეულ ალერგიასა და გარკვეულ საკვებთან საკვების მიმართ გამოხატულ ჰიპერგლიცერიდობასთან. და გვინდა ვთქვა, რომ არსებობს, იმიტომ რომ სამყარო აშენებულია გარკვეული ცილოვანი სტრუქტურებით და ეს სტრუქტურები მეორდება და ეს გამეორება ხდება სახეობრივად განსხვავებულ ერთეულებში. აი მაგალითად შეიძლება იყოს ადამიანი ალერგიული ვთქვათ არყის ხის მტვრის მიმართ, მაგრამ მას ალერგია გამოვლინდეს არა მარტო არყის ხის მტვერზე ვთქვათ სურდოს სემინების სახით, არამედ მაგალითად ვაშლის მიღების დროს. ახლა ვაშლი ხომ ჩვენ ვიცით, რომ ნაკლებად ალერგიულია, მაგრამ ამ დროს, როდესაც ის არის ალერგიული არყის მიმართ, ვარზე, თვითონ ვარზე ალერგია იშვიათია. უფრო ხშირად არის ალერგია, რომელიც გამპირობებული არის მცენარეული ალერგიით, იმიტომ რომ არყის მიმართ ძალიან ბევრს აქვს ალერგია. არყის, თხილის, სხვადასხვა ხის მიმართ შეიძლება იყოს ერთი სხვა ალერგია, მაგრამ თუ კონკრეტულად არყის ხეზე ვსაუბრობ, ვაშლის მიმართ ალერგია გამოიხადოს პირის ღრუს დასუსხვით, წვით, ქავილით. ეს არა მარტო პირის ღრუა, შეიძლება იყოს სასაც, ნაქის, ასევე ხორხის ქავილი შეგრძნება. ეს ამას ქვია პოლენ ალერგი სინდრომი, ანუ მცენარისა და პირის სინდრომი, რომელიც მიზეზი უშუალოდ ვაშლის მიმართ ალერგია კი არ არის, როგორც მაგალითად მოვიყვანე, არამედ მისი მიზეზი იყოს თქვა არყის ხის მიმართ ალერგია. ასევე შეიძლება იყოს ბანანის მიმართ ცნობელობა, ან მაგალითად როდესაც არის ლატექსზე რეზინის ხელთათმანზე და პაციენტმა ვერ აიტანოს კივი, ავოკადო. ეს უბრალოდ ეს ერთმანეთთან ეს ჯვარედინი კავშირი არის მიმანიშნებელიც, იმიტომ რომ როდესაც უკვე იცი ამ კავშირის არსებობა, ხანდახან პაციენტს უკვირს კიდეც ხოლმე, რომ აღმოვაჩენთ, რომ თქვა ალერგია მაგალითად ამბროზიაზე, მეკითხებით საზამთროს იტანთ, იმიტომ რომ ამბროზიესა და საზამთროსა და ნესვის მცენარეებს ხილს შორის არსებობს ეს ჯვარედინი კავშირი. და უფრო მეტიც იცით, შეიძლება უმკურნალო ამბროზიის მიმართ ალერგიას და მერე პაციენტმა აიტანოს ეს საზამთროც და ნესვიც.
ამიტომ რომ ხანდახან არის ალბათ ბევრი ადამიანი ისეთი გვისმენს, რომელიც ამბობს, რომ აღარ შემილია სიცოცხლე, ყველაფერზე მაქვს ალერგია, ესეთი მოდის და ამბობს, იცით ბოსტნეულზეც, ხახვი, ნიორი, თქვათ კომბოსტო, ავოკადო, აი ესა კომბოსტო, ბროკოლი და ამ დროს იმდა ნიორი. და ამ დროს ეს თქვენ ვნებით, რომ კი, გასაგებია, მაგრამ არა გაქვს სეზონური ალერგია, მაგალითად აგვისტო, სექტემბერ, ოქტომბერში, როდესაც ყვავის ავშანი. იმიტომ რომ ავშანს აქვს ძალიან ბევრი ესეთი ხშირი ჯვარედინი რეაქციები ასეთ ბოსტნეულთან. ამიტომ ეს გვეხმარება ჩვენ, რომ არა მარტო ჩივილის მიხედვით და დიაგნოსტიკის მიხედვით მივიღოთ, არამედ აი გამოცდილებითაც, ლიტერატურის ინფორმაციის მიხედვით პაციენტს უკარნახოთ კიდეც, რომ ხომ არა გაქვს. ეხლა სადიაგნოსტიკო ძალიან არა მარტო ანამნეზი, ეხლა რაც ჩვენ თქვით მნიშვნელოვანია, არამედ მნიშვნელოვანია აი ესეთი ჯვარედინი კავშირების შესწავლა. და ეს თანამედროვე პირობებში მოლეკულური დიაგნოსტიკის საშუალებით ხდება. მაგალითად, თუ ადამიანი არის მრავალი ალერგენის მიმართ სენსიბილიზებული, ანუ ალერგიული, ამას ჩვენ ვეძახით პოლისენსიბილიზაცია, მრავლობითი ალერგიის გამოხატულება. და არ იცი, ეს იქნებ არ არის მცენარეული ალერგიით განპირობებული და პირიქით, იქნებ მთავარი არის ის ალერგია, რომელიც პაციენტი უჩივის და მცენარე მეორადი. ანუ მათ შორის ურთიერთობას დადგენას ძალიან დიდი მნიშვნელობა კურნალობის თვალსაზრისით, რაზეც მოგახსენებთ. ამიტომ დიაგნოსტიკა შესაძლებელია იმ მიმართულებით, რომ აღებული სისხლიდან ჩვენ განსაზღვროთ პაციენტს, რომელი ალერგენის მიმართ აქვს ჰიპერგზნობელობა. არამარტო უხეშად რომ ვთქვათ, კვერცხის, ან რძის, ან ამბროზიის, ან ავშანის, ან ნებისმიერი ალერგენის მიმართ, არამედ უფრო დეტალურად მის კონკრეტული მოლეკულის, მის კონკრეტული კომპონენტის მიმართ. და უკვე ცნობილია თანამედროვე მიღწევების საფუძველზე, რომ რომელი არის ძირითადი მთავარი ალერგენები, რომელიც განაპირობებს მოცემული ნივთიერების თუ მოცემული მცენარის პროდუქტის ალერგენობას. და აი მაგალითად, თუ კვერცხია, კვერცხს თუ აქვს ერთი კომპონენტი, თქვათ გალდერძე, ალერგიულია, ის სტაბილური მოლეკულაა და ვერასოდეს ვერ მიიღებს ამას, თუ არ გავიდა გარკვეული დრო. მაგრამ თუ გალდეურზე აქვს, ანუ ეს მისი კომპონენტია, კვერცხის ცილის კომპონენტი, თუ მის მიმართ არის პაციენტი ალერგიული, მოხარშა ამ კვერცხს ძლიერ ისა მაგრად და პაციენტს მისცემ. ასე რომ კონკრეტული ალერგენის განსაზღვრით შენ შეგიძლია პაციენტს შეუნარჩუნო საკვები და რადიკალურად არ ამოიღო, რაც მშობლისთვისაც და ბავშვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. თავისთავად, დიახ. ისევე როგორც მცენარეებზე, მაგალითად მცენარეების გარკვეული კომპონენტები არის ძირითადი და ჩვენ ვიცით, რომ თუ გვინდა ამ პაციენტის განკურნება და მკურნალობა, ანუ ალერგენით მკურნალობა, არა სტანდარტული ჩვეულებრივი ანტიალერგიული წამლებით მკურნალობა, არამედ მოცემული კონკრეტული მცენარის მიმართ პაციენტის შეგუება შეიძლება მოხდეს. მაგრამ ეს შეგუება თურმე არის მაშინ ეფექტური, თუ მკურნალობა არის წარმართული თავარი ალერგენის მიმართ. პაციენტს შეიძლება ქონდეს ალერგია თქვათ მცენარეზე, მაგრამ კლინიკურად მისი სიმპტომების მიზეზი, რომელიც გამოხატულია გარკვეული ჩივილით, შეიძლება გაცილებით ეფექტური იყოს მასთან იმუნოთერაპია, ანუ ალერგენთან შეგუება, თუ ჩვენ ავირჩევთ თავარ ალერგენებს. ახლა პაციენტი შეიძლება იყოს ალერგიული თქვათ სამი მცენარეული, სხვადასხვა სამი მცენარის მიმართ. ამიტომ როგორი არჩევანი გააკეთო, რომელია მთავარი, რომელი არის მისი ძირითადი დაავადების განმაპირობებელი. ასე რომ თანამედროვეებმა მოიტანა, რომ ჩვენ აღარ ყოფნის, რომ ვთქვათ, რომ ადამიანი ალერგიული არის, მაგალითად იგივე ვთქვათ ხის მიმართ, ვთქვათ თხილის მიმართ, უნდა ვიცოდეთ, რომელი არის მისი კომპონენტი, რომელია მისი, არის თუ არა პაციენტი ვთქვათ თხილის მცენარის მთავარი კომპონენტების მიმართ. და თუ ჩვენ ამ სიზუსტით მოვახერხებთ დიაგნოსტიკას, ჩვენი
მიერ, ჩვენს მიერ წარმართული მკურნალობა არის ძალიან ეფექტური. იმიტომ რომ მე აი შემიძლია დავასახელო, ალბათ შეიძლება ბევრი ჩვენი პაციენტი გვიცნობს, უამრავი პაციენტი, რომელსაც ჰქონდა ალერგიული რინიტი ან ასთმა, აი როგორც თქვენ თქვით, რომ აი წვალობს მთელი წლები. რომელთაც დაუდგინდათ ალერგენი, რომელზედაც აქვთ მათ დაუდგინდათ დამნაშავე ალერგენი, რომელიც მათი სიმპტომების განმაპირობებელია და ჩაუტარდათ იმ ალერგენით თანდათანობითი აღმავალი ალერგენის აღმავალი დოზებით იმუნოთერაპია, ანუ მოხდა მათი შეგუება იმ ალერგენთა, რომლის მოშორება არ ხდება და გარემოში არის. ეს შეიძლება იყოს ხემცენარე, ეს შეიძლება იყოს ბალახი, ეს შეიძლება იყოს სარეველა და პაციენტი 3-5 წლამდე მკურნალობის შედეგად აბსოლუტურად იკურნება ალერგიისგან. შეიძლება ისიც ვითხოვთ, რომ აი როგორ გავძლოთ 3-5 წელი, ეს ხო უზარმაზარი დროა. რეალურად ცხოვრება ჯობია. არა მარტო ჯობია. მინდა გითხრათ, რომ 1 წლის მერე გულისხმობ, რომ ამ მკურნალობის დროს პაციენტი თავს ცუდად კი არ გრძნობს და კი არ წვალობს. მას აქვს დანიშნული ჩვეულებრივი წამლები, ის ამ გარემოს აბსოლუტურად ეგუება, მაგრამ ეგუება არა მარტო სიმპტომების მოხსნის თვალსაზრისით. ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი წამალს სვამს მარტო სიმპტომები რომ შეუმსუბუქდეს. მაგრამ თუ ჩვენ ალერგიულ პაციენტში, განსაკუთრებით სეზონურ ალერგიაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ, იქნება დანაშაული, ამას ამბობს დეკლარაცია, იმუნოთერაპიის ევროპის დეკლარაცია, რომ თუ პაციენტს აქვს მცენარეული ან სეზონური ან ოთახის პრიმერი ალერგია და თქვენ მას არეუბნებით, რომ არსებობს იმუნოთერაპია, საშუალება, რომლითაც ის მიეჩვევა გარემოს ალერგენებს, ეს არის დიდი დანაშაული, იმიტომ რომ ამ მკურნალობას აქვს ძალიან დიდი საიკეთილსაიმედო ეფექტი. და თუ 3 წელს იმიტომ მომდოთ, რომ ეს უნდა დასტაბილურდეს, ადამიანის იმუნიტეტი იმისთვის მუშაობს, რომ ამ ყარად უნდა განაპირობოს ადამიანის დაცვა. ალერგია არის შეცდომა. ადამიანი რეაგირებს იმაზე, რაზედაც მან არ უნდა ირეაგიროს. ამიტომ იმუნოთერაპიის, ანუ ალერგენი მკურნალობის ძირითადი შინაარსი გულისხმობს, რომ ადამიანის ჰარმონია გარემოსთან აღდგეს. და პირველივე წელი, ნუ მკურნალობის დასაწყისიდან პაციენტს სიმპტომები არ აქვს, მაგრამ პარალელურად მიმდინარეობს მისი შეგუება ამ გარემოსთან და იმუნოთერაპიის პირობებში მაბლოკირებელი ანტისხეულები, ანუ დამცავი ანტისხეულები გამომუშავდება, რომელიც ორგანიზმს იცავს მისი ალერგიისაგან. ეს ძალიან ეფექტურია და მყარი სტაბილური შედეგი შეიძლება იყოს მიღწეული. ძალიან საინტერესო იყო, ქალტო, რომ აი ეს სამწუხაროდ, აი დრო ამოიწურა ისე თვალსა და ხელშუა სწრაფად, რომ პრინციპში ვერც მივყევი მას წესიერად. ძალიან დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ დარწმუნებული ვარ, შევხვდებით ერთმანეთს კიდევ და კიდევ ბევრი თემაა, რომელიც თქვენთან ერთად ძალიან საინტერესო იქნება გასავლელად, მათ შორის იგივე კვებითი ალერგია, რომელიც ცალკე აღებული ძალიან გრძელი და საინტერესო თემაა და სიამოვნებით გიმასპინძლებთ ნებისმიერ დროს ჩვენთან სტუდიაში, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარხართ პირველ რიგში. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი და ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი ქალტონი მაია გოთუა ძალიან საინტერესოდ საუბრობდა დღეს სეზონურ ალერგიებზე და ყველაფერზე, რამაც შეიძლება დაგვიცვას და ყველაფერზე, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, როცა ამ თემაზე საუბრობთ. ცლად გადაცემას ნახავთ ჩვენს ვებგვერდსა და სოციალურ ქსელში. მე გებშტოებით ნახვამდის.